თბილისის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ უბანში, ბეჟანიშვილის ქუჩაზე. წარმოგიდგენთ პენტჰაუსს, რომელიც შთამბეჭდავი სივრცითა და ხედებით უკვე ავლენს საკუთარ ღირებულებას. ქონების ჯამური ფართი 325 კვადრატული მეტრია. აქედან 185 კვადრატი შიდა საცხოვრებელი ფართია, ხოლო დამატებით 140 კვადრატი ტერასებია, რომელიც გადაჰყურებს კიკვიძის პარკსა და ქალაქის ხედებს. ბინა მდებარეობს ახალაშენებული კორპუსის მე-12 სართულზე და მომზადებულია შემდეგი ეტაპისთვის. მდგომარეობა კი მწვანე კარკასზე მეტია, რაც ნიშნავს, რომ უკვე შესრულებულია ძირითადი სამუშაოები. მოჭიმულია იატაკი, გალესილია კედლები, ჭერი მთლიანად თაბაშირ მუყაოთია მოპირკეთებული. ელექტრო და წყალგაყვანილობა დასრულებულია. სველი წერტილები მეტლახითა და კაფელითაა დასრულებული. უკვე დამონტაჟებულია ძვირადღირებული ბუხარი და გერმანული ხარისხის სლაიდური კარ-ფანჯარა. დეტალები, რომელიც ამ ბინას განსაკუთრებულ სახეს აძლევს. სივრცე მოიცავს დიდ მისაღებს, იზოლირებულ სამზარეულოს, სამ საძინებელს, აქედან ერთი მასტერ-ბედრუმია, საკუთარი სველი წერტილითა და საგარდერობო ზონით. ბინაში ასევე გვაქვს ცალკე სამრეცხაო ოთახი და მეორე საერთო სველი წერტილი. ეს არის სივრცე, რომელიც აერთიანებს სიმყუდროვეს, ხედს, სტილსა და ფუნქციონალს. ფასი კი 370 000 დოლარს შეადგენს. დამატებითი დეტალებისთვის კი დაგვიკავშირდით მითითებულ ნომერზე.